დღეს ახალი სტილით 26 დეკემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს ევსტრატის, ავქსენტის, ევგენის, მარდარის და ორესტის. წმინდა მოწამე ლუკიას, ღირს არსენის, ღირს ნიკოდიმოს. წმინდა მოწამე ლუკია იტალიის მახლობლად ქალაქ სირაკუზაში ცხოვრობდა. ერთხელ სნეულ დედასთან ერთად ქალაქ კატანში ჩავიდა წმინდა მოწამე აღათიას ნაწილთა დაყვანისცემად. დედაშვილი საღვთო ლიტურგიას დაესწრო. ღვთისმსახურების დამთავრების შემდეგ მარტვილის ლოსკომის წინაშე მუხმოყრილნი დიდხანს გულმხურვალედ ლოცულობდნენ. ბოლოს ლუკიას ჩასთვლიმა დაიხილა ანგელოზებით გარემოცული წმინდა აღათია, რომელმაც ახარა ქალწულს, რომ მისი რწმენა და ლოცვა შეეწია დედამისს და განკურნა. მარტვილმა ისიც უწინასწარმეტყველა წმინდა ლუკიას, რომ მისით ქალაქი სირაკუზა განდიდდებოდა. ამ გამოცხადების შემდეგ წმინდა ქალწულმა გადაწყვიტა თავი უფლისათვის მიეძღვნა. ამიტომაც უკვე დაწინდულმა უარი თქვა დაქორწინებაზე და დედაც დაიყო ლიამთელი ქონება გლახაკებისათვის დაერიგებინა. წმინდა ლუკიასგან უარყოფილ ყმაწულს ძალიან ეწყინა და ქალაქის თავს განუცხადა, რომ ქალწული ქრისტიანი იყო. იმხანად იმპერიას მართლმორწმუნეთა სასტიკი მდევნელები მაქსიმიანე და დიოკლეტიანე მართავდნენ. წმინდა ლუკია სამსჯავროზე წარადგინეს. მართლმა მისი წამება ბრძანა. უფალმა სასწაულებით განადიდა თავისი რჩეული. როცა ასულის დასაჯელად წაყვანა დააპირეს, მისი სხეული ისე დამძიმდა, რომ მრავალმა წარმართმა მისი ადგილიდან დაძრა ვერ შეძლო. მაშინ გაბოროტებულებმა ქალწული რამდენიმე წყვილ ხარს მიაბეს ბაწრებით, მაგრამ იგი სასწაულებრივად კვლავ მტკიცედ იდგა და ხალხს ჭეშმარიტ სარწმუნოებას უქადაგებდა. ამის შემდეგ ქალაქის თავმა ბრძანა ცეცხლი შემოენთოთ მარტვილისათვის. წმინდანი არც ამჯერად განძრეულა. მან მტარვალებს განუცხადა, რომ უფალს თხოვა ცეცხლისაგან დაეცვა და წამება გაეხანგრძლივებინა მისთვის, რათა მორწმუნეები შიშისაგან დაეხსნა და დაენახვებინა ყველასათვის უფლის ძალმოსილება და დიდებულება. მაშინ ერთმა გასასტიკებულმა წარმართმა ნეტარა სულს ხორხში მახვილი ჩასცა. ვერც ამან მოდრიკა ქალწული და კვლავ განაგრძო ხალხთან საუბარი. წმინდანმა იწინასწარმეტყველა, რომ მალე დასრულდებოდა ქრისტიანთა დევნა. მარტვილმა სირაკუზელებს აღუთქვა, რომ მათი ქალაქის მფარველი იქნებოდა. წმინდა მოწამის ნეშტი მისივე წამების ადგილზე დაფლეს. რამდენიმე ხნის შემდეგ იმ ადგილას ყოვლადწმინდა სამების სახელობის ტაძარი აშენდა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცოს და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.